ხალხის არხი რადიო იმედზე ზაზა ჭითანაოსთან ერთად დღემშვიდობისა რადიო იმედის დღის არხის ფორმატში განვაგზავნოთ მუშაობას თბილისის დროით 14 საათი 18 წუთი გახლავთ და ჩვენ ახლა გამოვეხმაურებით პროექტ სახელწოდებით ფოტო ამბები აფხაზეთი მე-19 საუკუნე ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენ რადიო იმედის სტუდიაში მასპინძლობთ წერალს პუბლიცისტს გიორგი შარვაშიძისა და ერთა სამხარაძე ჩხამაძის პრემიების ლაურეატს ქალბატონ ნანა ქარდავას გამარჯობა სალამი მოგესალმებით თქვენს სტუდიას ყველას ვინც ამ რადიოში მუშაობს და რა თქმა უნდა მსმენელს დიდი მადლობა და ქალბატონ ნანასთან ერთად ვეცდებით შევაჯამოთ პროექტი, რომელიც რამდენადაც ხდები უკვე დასრულებულია, ვისაუბროთ მის ფორმაციაზე და ასე ვთქვათ, მიზანზე. არსი კი არის იმაში, რომ ეს იყო არასტანდარტული გამოფენა, რომელსაც თან ახლდა თქვენი განმარტებითი ლექციაც. აგვიხსენით მოკლედ ლექციის და ფოტო ამბები აფხაზეთი მე-19 საუკუნე ამ სახელწოდების პროექტის არსი და გითხარით როგორ ჩატარდა იგი. დიახ, მართალი ბრძანდებით, მართლაც არასტანდარტული ფორმატი იყო, ვინაიდან გულისხმობდა გამოფენას, რომლის პარალელურადაც მიდიოდა ჩემი ლექცია. ანუ იმ გამოფენაზე წარმოდგენილ ძველ ფოტოებს, რომელთა ასაკობრივი ხაზი არის უკვე 100 წელზე მეტი საუკუნეზე მეტი ხნის ფოტოები იყო გამოფენილი, ძირითადად ეს იყო ფოტოპორტრეტები ან და ჯგუფური სახის პორტრეტები, თან ახლდა პარალელურად ჩემი მიმოხილვითი ხასიათის ლექცია, რომლის მიმდინარეობის დროს ვცდილობდი წარმომეჩინა თითეული ამ პერსონის კერძო ბიოგრაფიის გარდა ის მოღვაწეობა, რომელთაც მათ გასწიეს აფხაზეთის კულტურის განათლების განვითარების მიმართულებით, რაც საბოლოო ჯამში რასაკვირველია ჩვენი სამშობლოს კეთილდღეობის ბღდღეობა იყო საბოლოო მიზანი. მე მინდა რომ ჩემი საუბარი დავიწყო მადლიერებით და მადლობა გამოთქვა საქართველოს მწერალთა სახლის მიმართ, რომელმაც მხარი დაუჭირა ამ ჩემს პროექტს და მათი მხარდაჭერით ჩვენ მოვიარეთ ძალიან ბევრი ადგილი. 7 ლოკაციაზე უკვე ჩატარდა და კიდე იგეგმება რამდენიმე ლოკაცია და თქვენს მართალი ბრძანდებით იმ ამბავში რომ შეჯამება მომთხოვეთ პროექტის, ვინაიდან პროექტი იყო სამთვიანი და იგი უკვე დასრულდა. საქართველოს მწერალთა სახლმა პროექტი უკვე შეაჯამა თავის სოციალური მედიის საშუალებით თავის გვერდზე და კიდევ ერთხელ ვიტყვი მადლობას თქვენი რადიო ეთერის მიმართულებით, რადგანაც აი აქაც მეძლევა საშუალება რომ შევაჯამო. რასაკვირველია, ჩემთვის სამაყოა და ვიტყვი გულწრფელი ვიქნები, რომ მოულოდნელიც იყო აი ასეთ დიდ ინტერესს მე მართლა არ ველოდი. მადლობა ღმერთს, რომ ეს ასია აფხაზეთის დროებითი ოკუპაციიდან 30 წლის გავლის შემდეგაც, მადლობა ღმერთს, რომ აი ესეთი დიდი ინტერესია აფხაზეთის ისტორიის მიმართ. მე გითხარით, რომ თბილისში საქართველოს მწერალთა სახლში მაჩაბლის 13 ნომერში სოხუმის უნივერსიტეტში იყო ეს ღონისძიებები, ასევე ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის უნივერსიტეტში, ზესტაფონის ბიბლიოთეკაში, ჩხოროწყუში ისტორიულ მუზეუმში და ზუგდიდის ცენტრალურ ბიბლიოთეკაში. ასევე ბოლო შეხვედრა სულ ახლახანს შედგა რუსთავში მედიათეკის შენობაში. 50 კაცზე ნაკლები არდამკლებია და მოსტუმრების ოდენობის მხრივ ყველაზე და ორგანიზებულობის მხრივ ძალიან დამამახსოვრდა ქუთაისის უნივერსიტეტი, იმიტომ რომ ძალიან ესე იგი აკადემიური მსმენელი, აი რო გისმენს ადამიანი ხო ხვდები შენ ადამიანი ინტერაქტივი ჩართულობა, აი ამან ყველაფერი ეს ყველაფერი ძალიან კარგად დამამახსოვრდა, ასე ვთქვათ. Ну, ყველგან ერთი და იგივე ფოტოები იყო, რასაკვირველია ეს გადიდებული, რომელიც დამქონდა მსვლელობის დროს, მაგრამ მე ვიტყვი, რომ კოპირებული ჩემი არც ერთი ლექცია არ ყოფილა და სადაც მივდიოდი, ვცდილობდი, რომ იმ პერიოდში რაც იყო მნიშვნელოვანი ვანი მოვლენა იმისთვის მიმეძღვნა და ამასთან ჭრილში მესაუბრა. აი მაგალითისთვის გეტყვით, რომ 30 მარტს მქონდა შეხვედრა ზუგდიდში და მეორე დღეს იყო ზვიად გამსახურდიას დაბადების დღე, ამიტომ მე ეს შეხვედრა, ეს ლექცია გამოფენა მიუძღვენი საქართველოს პირველი პრეზიდენტის და ასევე დიდი მწერლის და მთარგმნელის ზვიად გამსახურდიას ხსოვნას. ვთქვათ, სოხუმის უნივერსიტეტში იყო მარტის დასაწყისში, როდესაც ქალთა დღეებს აღნიშნავდა, ამიტომ მე ვისაუბრე აფხაზეთში მოღვაწე ქალებზე, რომლებმაც დიდი წვლილი შეიტანეს ზოგადად საქართველოს და კერძოდ აფხაზეთის კუთხის განათლების მიმართულებით. ანუ ეპოქალური სხვაობის მიუხედავად
თემის აქტივობების პარალელების გავლებას ეცადეთ და ამ კავშირის შენარჩუნებას და გასაგებია რომ აუდიტორიის ინტერესსაც მოერგებოდით და ასე განაფცობდით. ახლა გითხარით კონცეფციის შესახებ. ეს იყო გამოფენა, სადაც ალბათ ბევრისთვის ნაცნობი პორტრეტები იყო აფხაზეთთან დაკავშირებული ცნობილი საზოგადო მოღვაწეებისა და ისეთი ადამიანების პორტრეტების, რომლებიც შეიძლება არც ჰქონდათ ნანახი, ყველა სახელი გვარი და თქვენ უკვე ამ ინდივიდებზე საუბრობდით ამ გამოფენა ფოტო გამოფენა თუ შეხვედრის ფარგლებში? ნამდვილად, შეხვედრის ფარგლებში მე რო არ დამავიწყე საქმე ვიტყვი, რომ ყველა შეხვედრის ბოლოს საჩუქრად ჩემგან პირადად ესე იგი დამსწრეს საზოგადოებას ვჩუქნიდი ხოლმე ჩემ წიგნს ლოცვა წინაპართათვის, რომელიც საქართველოს კულტურის სამინისტრომ დამიფინანსა ორი წლის წინ, ამ წიგნს ვჩუქნიდი და ასევე სპეციალურად აი ამ ღონისძიებისთვის, აი ამ პროექტისთვის საქართველოს წერალთა სახლმა აი ასეთი ფოტონაკრები არაჩვეულებრივი გამოსცა და აი ამასაც ვარიგებდით ღონისძიების ბოლოს. ეხლა მე თანამაქ ფოტონაკრები იყო გამოფენილი იდეაში. აი რაც აქ არის ეს იყო გამოფენილი და სრულიად უნიკალური ფოტოები იყო წარმოჩენილი. აი ვთქვათ ეხლა ცნობადობის მიხედვით რომ შემეკითხეთ მაგას უპასუხებ. აი ვთქვათ ეს ჯგუფური ფოტო, ამ ჯგუფურ ფოტოზე ეს არის 1903 წელს გადაღებული ქალაქ სოხუმში და ჩვენ ხედავთ რომ ცენტრში ზის ილია ჭავჭავაძე. ეს არის შერვაშიძეების ძმები, შერვაშიძეების ეზოში გადაღებული და აი იმ სუფრას რომელიც ილია ჭავჭავაძეს გამომართეს მიღების სახით შერვაშიძეებმა დაესწრო იმდროინდელი სოხუმის ინტელიგენცია და ასევე ზუკულოლუას ესე იგი მომღერალი ჯგუფი. აი ამ შეხვედრის შესახებ თედო სახოკიას აქვს ჩანაწერები და ჩვენ ვიცით რომ ილია ჭავჭავაძე აფხაზეთში აი აქ სტუმრობის დროს 1903 წელს წარმოთქვა პროგრამული სიტყვა, რომლითაც იქაურ ქართველობას უთხრა, რომ თქვენ ისეთ ლამაზ კუთხეში ცხოვრობთ და ისეთი შრომის მოყარე ხალხი ხართ, რომ თქვენ აუცილებლად ტერი გეყოლება და არიქა ხმალი არ დააჟანგოთ, სულ მტრის იმაში უნდა იყოთ ძალიან აქო იქაურობა და სასიამოვნოა, რომ არა მხოლოდ ეს ინტელიგენცია, ვინც აი ამ ფოტოზე თქვენ ხედავთ შარვაშიძეების სახით, მოყარების სახით, არამედ უბრალო ხალხიც კიო, თედო სახოკია წერს, რომ როდესაც ილიამ გაისეირნა ესე იგი სანაპიროზე, გემით უნდა წამოსულიყო ფოთამდე და ფოთიდან ეტლი თბილისში, უბრალო ხალხი უკან მოსდევდა, რომ ენახა და აი ჩვენი ილიაო როგორი იმედებოდათ და ურა ურას ზახილით მოსდევდნენ და ხელში აყვანილი მიიყვანეს გემამდეო. თვითონ ილია ჭავჭავაძე 1903 წელს იმიტომ იმყოფებოდა აფხაზეთში, რომ მოგეხსენებათ ოლდენბურგელმა ქალაქი გაგრა ქალაქად სწორედ მან აქცია, ეს იყო რუსეთის იმპერატორების ჩამომავალი ოლდენბურგელი, მან გაგრაში პირველმა შექმნა გახსნა სანატორიუმები და სასვენებელი სახლები, დღესაც შენარჩუნებულია და ასევე პირველი იყო ვინც განათლების კერა გახსნა და მის გონიერებაზე მეტყოლებს ის ამბავი, რომ პირველი რაც გააკეთა, პირველი სტუმარი ილია ჭავჭავაძე მოიწვია, რათა მას შეეფასებინა ის განათლების კერა და სისტემა, რომელიც მან შექმნა. ამიტომ ეს ფოტო ასე თუ ისე კი არა და ალბათ უფრო ნაცნობია, მაგრამ აი მაგალითად აი ეს ფოტო იმდენად ნაცნობი არ არის, თუმცა პაატა ქურდოვანიძის წიგნში ქართულ-აფხაზური ალბომი ეს არის ეს ფოტო რაბეჭდილი, მაგრამ ბევრმა არ იცის რომ აფხაზეთის მთავრის ვაჟიშვილი გიორგი მიხეილიძე შარვაშიძე პოზირებს თავის დისშვილიშვილთან მაკანაკაშიძესთან, რომელიც გახლავთ ჭაბუა ამირეჯიბის დედა. და ეს თქვენ შემთხვევით გაიგეთ ბატონ ჭაბუას? ბატონი ჭაბუასგან შემთხვევით ნამდვილად არ ვიცოდი, როდესაც ბატონმა ჭაბუა ამირეჯიბმა მომწერა წერილი, იქ იყო ასეთი ფრაზა, რომ მე თამამად შემესვლება აფხაზეთში, აფხაზეთის მთავართა ოჯახის თამომავალი ვარო. დავინტერესდი და აღმოჩნდა, რომ აი გიორგი შარვაშიძის დისშვილი შვილია მაკანაკაშიძის შვილი და გამომდინარე აქედან ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აფხაზეთის უკანასკნელი მთავრის აფხაზურად ახის მიხეილ შარვაშიძის ვაჟიშვილი არის ქართველი პოეტი და კლასიკოსი გიორგი შარვაშიძე და მისი ერთ-ერთი შთამომავალი გახლავთ მეოცე საუკუნის უდიდესი კლასიკოსი ჭაბუა ამირეჯიბი. ანუ ორი დიდი მწერალია მის შთამომავლობაში. ასევე უნიკალური ფოტოები გვაქვს, აი ვთქვათ ლიტერატურასთან კავშირში თუ ვისაუბრებთ, შეუძლებელია რომ არ ვისაუბროთ ფოტოზე, რომელიც მე გავაკეთებია სპეციალურად, კომბინირებული ფოტო. ეს არის ძმები ემუხვარები, ბოდღო და ნიკოლოზი. ნიკოლოზ ემუხვარი სამუდამოდ დამტკვიდრდა ქართულ ლიტერატურაში როგორც ჰაკი აძბას პროტოტიპი, უჯუშემხას პროტოტიპი, ხოლო ბოდღო ემუხვარი იცით რომ ერთ-ერთი პროტოტიპია თარაშ ემუხვარისა კონსტანტინე გამსახურდიას თვარის მოტაცებაში. გარდა ამისა ბოდღო ემუხვარი გახლავთ თვარის მოტაცების პირველი
მთარგმნელი რუსულ ენაზე და ძალიან დიდი პიროვნება, მასშტაბური პიროვნება, იმიტომ რომ მან აფხაზეთიდან ჩამოიტანა და საქართველოს შეუნარჩუნა ბედიის ოქროს ბარძიმი. ეს მოხდა მაშინდელი პატრიარქის კურთხევით, მანთხოვა რომ გადაერჩინა, იმიტომ რომ ეს იყო 20-იანი წლები და ბოლშევიკები ოქროს ესე ვთქვა ყიდიდნენ მასიურად და საფრთხე ემუქრებოდა ამ მეათე საუკუნის უძველეს ქნილებას, რომელიც ბედიაში აფხაზეთში ბედიის ტაძარში ინახებოდა. აი აქ მე კიდევ მაქვს თქვათ აი ასეთი ფოტო. ეს ფოტო გახლავთ თედო სახოკია მოსწავლეობის დროს. თედო სახოკია ცხოვრობდა და დაიბადა სოხუმში და სწავლობდა თბილისის სასულიერო გიმნაზიაში. მისი მოსწავლეობა დაემთხვა იმ პერიოდს, როდესაც თბილისის გუბერნატორი, მაშინ თბილისი ერქვა, გახლდათ გიორგი დიმიტრიზე შარვაშიძე, რომელიც 14 წლის განმავლობაში იყო ქალაქ თბილისის ჯერ ვიცე გუბერნატორი, შემდეგ იყო გახლდათ გუბერნატორი, აი აგერ, და ამ ადამიანის პირადი ცხოვრება, მისი საზოგადო მოღვაწეობა არის მრავალ მხრივ გამორჩეული, იმიტომ რომ ჩვენი სამშობლოს დედაქალაქმა სწორედ მისი გუბერნატორობის პერიოდში ძალიან ბევრი კულტურული ნიშანთვისება შეიძინა. აი ვთქვათ, ოპერის თეატრი მისი გუბერნატორობისას აშენდა, ქუჩების მოკირწყლა მაშინ მოხდა ისეთი დიდი მნიშვნელოვანი მოვლენა, როგორიც იყო რაფიელერის თავის იუბილე და თქვენ იცით რაფიელერის თავს. ქართველმა საზოგადოებამ ეს არის პირველი მოღვაწე, რომელსაც საიუბილეო ღონისძიება გაუმართეს და მასში, როგორც ამბობენ, გიორგი შარვაშიძის ძალიან დიდი როლი მიუძღო და ასევე ნიკოლოზ ბარათაშვილი იმ დროს იქნა გადმოსვენებული და ამას რო თავი დავანებოთ, მან ჩაიბარა თბილისი, რომელშიც მეთულუხჩეებს დაქონდათ წყალი და უკვე მისი გუბერნატორობის ბოლოს უკვე წყლით მარაგდებოდა თბილისი. ძალიან მასშტაბური მოღვაწეა და პირადი ცხოვრებაც საინტერესოა, იმიტომ რომ ერეკლე მეორე შთამომავალია. შვილი ერეკლე მეორის, ნინო ბაგრატიონი არის მისი ბებია. დედის მხრიდან სამეგრელოს სამთავრო ოჯახის დადიანთა შთამომავალია, დავით დადიანის დიშვილია, მამის მხრიდან აფხაზეთის სამთავრო შთამომავალი. მისი ბიცოლა იყო ეკატერინე ჭავჭავაძე და სწორედ მისგან გაიცნო თავისი მომავალი მეუღლე, ეკატერინე ჭავჭავაძის დიშვილი, მარია ბარონესა ნიკოლაი, რომელიც იმისთვის დეიდა იყო და ამისთვის ბიცოლა, მაგრამ მეუღლეები დაშორდნენ და ასევე მინდა რომ აქვე ვთქვა, რომ გიორგი დიმიტრიზე შარვაშიძე იყო ნიკოლოზ მეორის დედის, იმპერატრიცა მარია ფედორავნას მეუღლე, მორგანატიული მეუღლე იყო და რუსეთის იმპერიის კარზე იყო ობერჰოფმაისტერის ჩინით. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ რომანოვების ადმინისტრაციულ საქმეებს მთლიანად ის განაგებდა. ძალიან საინტერესო მოღვაწეა. თუ მაქვს დრო, ასევე შემიძლია ვთქვა, აი ძალიან მინდა აი ამ ფოტოზე გავამახვილო. ამ პროექტის პარლებში ერთგვარი რადიო რადიო მიმოხილვა მიდის აი ამ პროექტის, კი ბატონო, ასია. ეს ფოტო არის ჩემთვის განსაკუთრებული სიამაყის საგანი და რატომ? მასზე გამოსახულია ჩემი ბაბუას ბაბუა, დეკანოზის სამსონ თოდუა, რომელსაც ჩხოროწყუს რაიონში სამი სკოლა ჰქონდა თავის დროზე დაარსებული, ასევე ზუგდიდის ტექნიკუმი ჰქონდა დაარსებული, ასევე პირველი ფოსტა ჩხოროწყუში მან გახსნა, იყო დეკანოზი. დღემდე მადლიერია ხალხი, რომ ვიყავი ჩხოროწყუში და ეს გამოფენა მქონდა. მე გავოცდი, რომ ადამიანი, რომელიც 1927 წელს კომუნისტებმა გაგრიჭეს და გული გაუსკდა, მგდლობის გამო იყო დაპატიმრებული, დღემდე რო ახსოვს რაიონს, იმიტომ რომ იყო დიდი მოღვაწე, რამაც მე კიდევ ერთხელ დამარწმუნა იმ ამბავში, რომ დიდი საქმეები უკვალო არქრება და ხალხს აი თავისი გმირის სიყვარული, თუ ის ჭეშმარიტი გმირია, მიყვება. მეორე პიროვნება, რომელიც ქამარხანჯლით დგას მის გვერდით, არის სახალხო განმანათლებელი ნესტორ ქირდვაია, ჩემი ბაბუას მამა. მან აფხაზეთში სამ ადგილას, ოტობაიაში, მუხურში და ნაბაკევში გახსნა სკოლები. ერთ-ერთი სკოლა თავის სახლში ჰქონდა გახსნილი, იყო საქართველოს დამსახურებული მასწავლებელი და ძალიან საინტერესო ბიოგრაფია აქვს იმ თვალსაზრისით, რომ ახლოს იცნობდა არზაყან ემუხვარს, ალექსანდრე შარვაშიძეს, პეტრე ჭარაიას და ეს ყველაფერი ოჯახური გადმოცემით და ასევე გარკვეული წყაროებით. და ეს ფოტო თვითონ ფოტოს რაც ეხება, სოხუმიდან როცა წამოვედი, ალბომი გულში ჩახუტებული ჩამოვიტანე. ეს იყო იმ ალბომში იყო ესე იგი 19 საუკუნის ბოლოს გადაღებული ფოტო და როდესაც ეს ფოტო ნაკრები გავაკეთე, რასაკვირველია, დიდი სიამაყით შევიტანე ჩემი წინაპრების ფოტოც. ასე უსაზღო ჩემილია ვილაპარაკო, მაგრამ ჯობია ალბათ ეთერის დროც გავითვალისწინოთ. კი, ნამდვილად ძალიან საინტერესოა და ამ ჭრილში დანახული ეს ადამიანები, იმიტომ რომ თქვენ იმ
თბილისის იმ თავკაცზე ისაუბრეთ, რომლის აფხაზეთთან კავშირი ალბათ ნაკლებად ახსოვს და თბილისის გაკეთებული საქმეების კუთხი და თბილისის თავკაცად უფრო არის ცნობილი. მაგრამ ამ დროს მას წარმომავლობა, წარმოშობა და ყველა ტიპის გამოცდილება სწორედ მისი უკავშირდება აფხაზეთს. ჩვენ წიგნზეც ისაუბრეთ თქვენ, რომ ამ წიგს გადასცემდით ამ პროექტის მარლებში თქვენთან გამოფენაზე მოსულ ადამიანებს. ეს რამდენად ეხმიანება თქვათ ამ პორტრეტებს მიღმა არსებულ ისტორიას, რომლებზეც საუბრობთ? მოგახსენებთ, წინა ყდაზე თქვენ ხედავთ ფოტოებს, ესე ჩემი ალბომიდანა, ეს არიან ჩემი წინაპრები და უკანა ყდაზე ჩვენ ხედავთ იმ დოკუმენტაციას რუსულ და ქართულ ენაზე, რომელიც ასევე ესე იგი ჩემი ოჯახის საკუთრებაა და 19 საუკუნის ბოლოს თქვათ ნათლობის ცნობაა ბაბუა ჩემის მამის და წერილი, რომელიც აფხაზეთიდან წამოსვლის მერე ბაბუა ჩემმა ესე იგი დაწერა და ნუ ეს რელიკვია აი დეკანოს სამსონ თოდუას წერილი, რომელიც ქალიშვილს ათხოვებს აფხაზეთში და ეუბნება ესეთ ფრაზას, რომ რადგან აფხაზეთში ცხოვრება აირჩიე და იქ თხოვდები, ჩემი ერთადერთი თხოვნაა, რომ ჩემი ოჯახიშვილობა და შენი ქართველობა არ შეარცხვინო და ეხლა ამ წერილის მადლობა ღმერთს უფალს, რომ შემომრჩა ეს წერილი, დათარიღებულია 1908 წლით. უკვე მე 23 წელიწადში. და აი ეს გასაგებია უკვე შინაარსიც როგორი იქნება და შინაარსზე ახლა არ დავკონკრეტდები, დოკუმენტური პროზის სახითა აქ ყველაფერი, იმიტომ რომ დოკუმენტებზე დაყნობით იწერებოდა და აუცილებლად მინდა ხაზი გაუსვა ერთ გარემოებას. იქ ნახავთ თქვენ საფლავის ეპიტაფიას, რომელიც რეალურია, რომელიც მართლაც 70-იან წლებში ლიხნში ჩვენი წინაპრის საფლავზე ჩაიწერა დეიდა ჩემმა და იქ არის ასეთი ფრაზა, რომ საფლავს ამაშინა ვარ მდებარეოდა, აფხაზი თავადი ვარო წერს და წერს ქართულად და ვაზის სიმბოლიკითაა ეს საფლავი 1870 წლითაა დათარიღებული. და ეს ხო რაღაცაზე მეტყველებს ალბათ, რომ იმ პერიოდში ქართულად წერდნენ. ანდაც თუ გინდათ ახლა გიორგი მიხეილიძე შარვაშიძე ვახსენეთ, ეგ იყო სხვა ქართველი დიდი კრიტიკოსი, ერთ-ერთი პირველი კრიტიკოსი ქართული თეატრის, ქართველი პოეტი და მეგობრობდა აკაკი წერეთელთან და ეპიგრამული ურთიერთობა ჰქონდათ და ერთ-ერთი აი ასეთი ლექსის შინა ლექსი თავდება გიორგი შარვაშიძის აკაკი წერეთლისად მიმიძღვნილი, რომ ესეთი რამით, რომ სვანი ყანცით გადღეგრძელებს, მე აფხაზი წრფელი გულით ვის ჩვენ ვით შევიათ ჩვენს აძველებს მობითა და სიყვარულით. აი ამ პატარა კუპლეტში რატო ვთქვია ეს ხაზგასმით ახლა ეს ლექსი? იმიტომ რომ თავის თვით იდენტიფიკაციას გიორგი შერვაშიძე აკეთებს როგორც აფხაზი და იქვე მიუთითებს, რომ ჩვენს ძველებსო ძმობა და სიყვარული მხოლოდ აკავშირებდათო და ეს ის გიორგი შერვაშიძეა, რომელმაც თავისი ცნობილი წერილი ტაგებლაც გერმანიის გამომავალ ჟურნალს გაუგზავნა და თქვა, ჩვენ სამშობლოს ივერიას ასეთი დიდი განსაცდელი, ასეთი ბედუკუღმართი ისტორია რომ არ ქონოდა, დღეს ჩვენ ევროპაზე წინ ვიქნებოდით ცივილიზაციის მხრივო, მაშინ როდესაც ჩვენ ანდრია პირველწოდებული აქ სახარებას გვიკითხავდაო და თქვენ იცით ეს ქრისტეს ცხოვრების დროს ხდებოდა პირველწოდებული საუბარი, აი როდესაც ჩვენ ამას გვიკითხავდაო, ევროპელ დუკებს კამეჩის ტყავები ეცვათ და შუბით ხელში ნადირობდნენო. აი ასეთი წერილი მისწერა და ხაზგასასმელია, რომ ჩვენ სამშობლოს ივერიას, ანუ საქართველოს სამშობლოს მთლიანობა მისთვის არის ხელშეუხებელი თემა და არასადავო თემა. კაცი, რომელიც თავის ეთნიკურ წარმომავლობას ამბობს, რომ აფხაზი ვარ, მაგრამ აქვე იგულისხმება, რომ ის არის რასაკვირველია დიდი ქართველი პოეტი და დიდი მოღვაწე ქართველი. გასაგებია. გაბატონ, იწურება ამასობაში ჩვენი საეთერო დრო. მადლობას მოგახსენებთ სტუმრობისთვის და ესე იგი ფოტო ამბები აფხაზეთი 19 საუკუნე, ჩვენ კი ერთგვარად შევაჯამეთ და შევაჯერეთ მისი რამდენიმე თვიანი მოგზაურობა საქართველოში, მაგრამ როგორც ახსენეთ, დასრულებული არ არის და კიდევ ვაპირებთ ხო ამ პროექტის პარლებში ერთი შეხვედრის გამართვას. ძალიან კარგი კონცეფციაა და მადლობა ამ ინიციატივისთვის, მადლობა იმისთვის, რომ ეს არ არის უბრალოდ ფოტოალბომი, რომელზეც მერე უკვე ნახველმა თავად უნდა ეძებოს და იპოვოს ისტორია, არამედ თქვენ ეხმარებით, რომ ამ ხრივ საქმე გაუადვილდეს და თქვენი თხრობით მეტ ინფორმაციას აწვდით. მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის და წარმატებულ საქმიანობას გისურვებთ. მინდა რომ წიგნი დავაანონსო პროექტის ფაზებში. ყველაზე მნიშვნელოვანია ბოლოს თქვენ ახსენეთ ამ წიგნის
ავტორის სახელი და გვარიც. ვაუწყო საზოგადოებას, რომ მაისის ბოლოს ჩვენ ალბათ წერალთა სახლში შევხვდებით ერთმანეთს და გვექნება წიგნის წარდგენა. წიგნი არის ბოდღო ემუხვარის ხელნაწერებზე დაყრდნობით ჩემი რედაქტირებით გამოვა ვისარგებლებს შემთხვევით და ყველა იმ ადამიანს, რომელმაც შემოწირულობა გააკეთა, რომ ეს წიგნი სამზეოზე გამოსულიყო, ეს არის საუკუნის წინ ბოდღო ემუხვარის მიერ დაწერილი მხატვრული მასალა, რომელიც შევისწავლეთ, რამდენიმე პროფესორმა დაურთო წინა სიტყვაობა და იქ აფხაზური ლექსიკის განმარტებები გამიკეთა რამდენიმე პროფესორმა. კარლა სერენას გრავიურითაა წიგნი გაფორმებული, ასევე მასალები მომაწოდა საქართველოს ესე იგი სახელმწიფო მუზეუმმა და ძალიან მაღალი ღირებულების წიგნია და ვისარგებლებ თქვენი ეთერით ერთი მხრივ ყველას ვინც გვერდში დამიდგა გამოცემისთვის ვეუბნები მადლობას და მეორე მხრივ მინდა დავაანონსო და ვისარგებლო შემთხვევით და თქვენც მოგიწვიოთ ამ მადლობა ეს არის მაისისთვის ბოლოს ერთგვარად ამ კონცეფციის გაგრძელება რა საკურველია გაგრძელება აი ამ პროექტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შედეგია კი ბატონო. Და ამასაც თავისი საინტერესო ისტორია აქვს და ალბათ ამაზე მაისში ვისაუბროთ. ვისაუბროთ. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. რადიო მედის სტუდიაში ჩვენ გამოვეხმაურეთ პროექტს სახელწოდებით ფოტო ამბები აფხაზეთი 19 საუკუნე და რადიო მედის სტუდიაში ამ თემაზე ვსაუბრობდით ქალბატონ ანა ქარდავასთან, წერელთან, პუბლიცისტთან. ჩვენი დიალოგი აიწერება რადიო მედის Facebook გვერდზე. მადლობას მოგახსენებთ კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. თბილისის დროით ახლა უკვე გახლავთ 14 საათი 39 წუთი რადიომედის დღის არქის ფორმატში განმაგზოთ მუშაობას და ახლობით 5-6 წუთში წინგალოდება სპორტის სიახლეების მორიგ გამოშვება სულ საათზე კი ახალ ლამბებს მოისმენთ შემდეგ კვლავ გიბრუნდებით დღის არქის ფორმატში მადლობა დროებით მადლობთ